ჰიტა როგორ გაზომეს სინათლის სიჩქარე. ეს არის კარგი კითხვა, რადგან ამ კითხვაში არსებობს თავისთავად ძალიან დიდი პრობლემა. რადგან რაღაცა რომ გაზომო, უნდა იყოს ერთი საწყისი ადგილი და მეორე საწყისი ადგილი. ამ ერთი ადგილიდან რაღაცა უნდა წავიდეს მეორე ადგილზე და ამათი სიჩქარე უნდა გაიზომოს. მაგრამ პრობლემა სად არის ნახეთ? რის სიჩქარესაც ზომავ, ესენი ერთმანეთთან უნდა იყოს დაკავშირებული ისეთი რაღაცით, რასაც ზომავ, იმაზე მეტი სიჩქარე აქვს, რომ ამ რაღაცის მოძრაობის სიჩქარის დაფიქსირება შეძლოს ორივე მხარეს, გაშვების და მოსვლის. და სინათლესთან ეგ ძალიან დიდი პრობლემაა, რადგან სინათლეზე სწრაფი არაფერი არ არსებობს. შესაბამისად, ორ რაღაცას ვერ დააკავშირებ ერთმანეთთან სინათლის სიჩქარეზე უფრო სწრაფად. შესაბამისად, ჩვენს ისტორიაში გენიოსებს უწევდათ სხვადასხვა რაღაცეების მომფიქრება სინათლე რომ გაეზომათ, სინათლის სიჩქარე. პირველად 1600-იან წლებში გალილეო ცდილობდა რომ გაეზომა. და ესეთი რამე მოიფიქრა, რომ ორ ადამიანს აყენებდა სიგნალებში რამდენიმე ასეული მეტრის მოშორებით ფარნებით. და როცა ერთი აანთებდა ფანარს და მეორე როცა დაინახავდა, იმ მეორეს თვითონაც უნდა აენთო. და ამას თვითონ შორიდან აკურდებოდა, მესამე როგორც მესამე მხარე. სინათლის სიჩქარე იმდენად დიდია, რომ ასეთი პრიმიტიული მეთოდით ვერ გაზომავ, რადგან იქ ადამიანმა მე ხელით უნდა აწიოს და რაღაც, მაგრამ ეს ითვლება ერთ-ერთ პირველ გაზომვის ცდელობად საერთოდ. სადღაც 1.80 წლის შემდეგ ოლი რომერი ზომავდა თუ ოლი რემერი სინათლის სიჩქარის 1666 წელს და ამას აკეთებდა იუპიტერის მთვარეებზე დაკვირვებით. იუპიტერის მთვარეების დაბნელებას შეისწავლიდა და თუ დედამიწა იუპიტერთან ახლოს იყო, იუპიტერის მთვარეების დაბნელება სხვადასხვა დროიდიანი საზღვრებოდა და თუ დედამიწა და იუპიტერი ერთმანეთისგან შორს იყო, მაშინ იუპიტერის მთვარეების დაბნელება სხვადასხვა დროს მოიცავდა. შემდეგ დედამიწისა და იუპიტერის მანძილი გამოთვალა, შეადარა ამ დაბნელების ხანგრძლივობას, დაახლოებით 22 წუთი ჭირდებოდა იუპიტერიდან დედამიწამდე სინათლის მოსვლას და საბოლოოდ მისმა გამოთვლებმა მოგცა ესეთი შედეგი, რომ მივიღეთ 214,000 კილომეტრი წამში. 214,000 კილომეტრი წამში სიჩქარე სინათლისთვის. ეს იყო პირველი გაზომვა, რომელიც რეალურ სისწრაფესთან ასე ახლოს იყო, რადგან სინამდვილეში არის 300,000 კილომეტრი წამში. და ეს გააკეთა 1666 წელს. შემდეგ იყო 1859 წელს ფიზოს ექსპერიმენტი, სადაც ეს სინათლე მოდის ბორბალში გაივლის, რომელიც კბილანებით არის და შემდეგ სარკესად ეჯახება. ამ სარკედან წამოსული სინათლე ისევ აირეკლება და შემდეგ დამკვირვებელთან მიდის. ფიზოს გამოთვლებით სიჩქარე იყო 313,000 კილომეტრი წამში. ეს ცოტა 10-თა ზემოთ. შემდეგ ეს ფიზოს ექსპერიმენტი დაახლოებით 1 წელიწადში ფუკომ დახვეწა და ფუკომ თითქმის ზუსტად გამოთვალა სინათლის სიჩქარე, რაც უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით დედამიწის სატელიტებზე და მთვარეზე არეკლებით იზომება ლაზერებით და ატომური საათებით. თითქმის ეს სიჩქარე 1850 წელს უკვე ვიცოდით ფუკოს ექსპერიმენტების შედეგად. ნახეთ როგორი ამომწურავი ვიყავი.